სასურველია მეტყოფილიყო, მაგრამ მე მახსოვს რომ შარშან ორლარსაც აპროტესტებდა მოსახლეობა და სამირო იქნება უცხოსაც გააპროტესტებს ჩაოლებრივი ჯანსაღი მოვლენაა და დიდი იმედი გვაქვს რომ რთველის აქტიურ ფაზაში შესვლისთანავე ვინაიდან როგორც აქ ჩვენ ვისაუბრეთ რეალურად სიმწიფეში არ არის შესული ჯერჯერობით კონდიციური არ არის ხორცის დიდი რაოდენობა გაცილებით დიდი წარმადობის ქანხნებია გახსნილი რომელიც პრაქტიკულად ელოდებიან არიან მოლოდინის რეჟიმში მაგრამ ჯერჯერობით არ არის გააქტიურებული 64 დღეში ალბათ კიდევ უფრო აქტიურ ფაზაში შევავდა ძალიან საზეიმო რთული გვექნება ამის გარანტიას გაძლევთ ნამდვილად ფასი როგორ რაც შეიძლება ფასი ჩვენ ვერ ჩავერევით განსხვავება ჩვენსა და წინა ხელისუფლებას შორის ეს არის რომ ჩვენ ქარხნებს არავითარ შემთხვევაში არანაირ ზემოქმედებას არ გავუწევთ და არავითარ შემთხვევაში იმას არ ვიკადრებთ და არ ვაკადრებთ რომ ვიღაცას უკარნახოთ ფასი ეს არის ყოველდღიურად გამორიცხვა ამის იმედი არავის არ უნდა ქონდეს ეს თუა მოლოდინი მაშინ მე ვიტყოდი რომ ეს აქცია არის აბსოლუტურად უსაფრთხო თუ რაიმე სხვა ლეგიტიმური მოთხოვნა აგერავართ და მზადვართ მოვისმინოთ და რაც შეგვიძლია რა თქმა უნდა ყველაფერს გავაკეთებთ დღეს დაიწყეთ და აქ არის 7 ტონა და კიდე 110 ტონა მოსატანი. ფასი არის ძალიან დაბალი. 70 თეთრი არის დაბალი. 70 თეთრი ჯდება. მარტო დაკრეფა ჯდება 15 თეთრი. აბა რა ვქნა. გადავყარო. უკან მიდის, პება. დავიცადო. რა ვიცი, მოუმატებენ, არ მოუმატებენ.